დღეს ჩვენ 209 იძულებით გადაადგილებულ პირს, ანუ დევნილ ოჯახს გადავცემთ საცხოვრებელს მუდმივ მფლობელ მუდმივ საკუთრებაში. 2012 წლიდან თითქმის 12000 ოჯახი უკვე დაბინავდა მუდმივად და მათ გადაეცათ საკუთრებაში საცხოვრებელი ფართი. 11854 ოჯახი ეს უკვე და ეს პროცესი გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი მოვალეობა, ვალდებულება და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ამ ადამიანებს ექნებათ სტაბილურად მუდმივი საცხოვრებელი.